PMG. საქართველოში ოფიციალურად რეგისტრირებულია 12 მილიონი ავტოს სატრანსპორტო საშუალება. უკაცრავად. 1.2 მილიონი, უკაცრავად. ამ 1.2 მილიონი ავტომობილიდან არის 900.000 მსუბუქი ავტომანქანა და შესაბამისად არის 1.3 მილიონი მართვის მოწმობა. ანუ ოფიციალურად რეგისტრირებული ავტომობილების რაოდენობა წლიურად დაახლოებით 8-10% იზრდება, ну, гарантиრებულად 8% იზრდება და თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ქვეყნის მოსახლეობა სტატისტიკის ოფიციალური მონაცემებით არის 3.700.000 და მოსახლეობის 20% 17 წლამდე ასაკის არის, გამოდის რომ საშუალოდ ქვეყანაში ყოველ მესამე ზრდასრულ მოსახლეზე ერთზე მეტი ავტომობილი და მართვის მოწმობა მოდის. მოკლედ, ოფიციალური მონაცემების მიხედვით 2016 წელს, ახლა ცოტა ძიმე სტატისტიკაზე გადავალ, საქართველოში 6929-ამდე სისხლის სამართლის საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა დაფიქსირდა. რაც გულისხმობს, რომ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევამ სიცოცხლის მოსპობა ან ჯანმრთელობის საშუალო მძიმე დაზიანება გამოიწვია. ამ უმძიმესი სტატისტიკის თანმდევია კიდევ ერთი, რომელსაც ასევე აუდიტის დასკვნაში ვკითხულობთ. ოფიციალური მონაცემები ჩინაგან საქმეთა სამინისტროსი 2016 წელს ავტოსაგზაო შემთხვევებში გარდაცვლილთა 58%, თითქმის 60% არის 26-დან 60 წლამდე ასაკისა, რაც ნიშნავს, რომ საგზაო შემთხვევის მონაწილეები სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით ყველაზე აქტიური მოქალაქეები არიან. რა მოსატანი იყო ახლა სტატისტიკა ჩაშლით იმ კუთხით, ვინ არის ყველაზე აქტიური ან პასიური, უბრალოდ ყველანი ძალიან აქტიურები უნდა ვიყოთ. მაგრამ განსაკუთრებით მაინც უნდა გავუფრთხილდეთ სიცოცხლეს და ეს სტატისტიკა კიდევ ერთხელ დამადასტურებელია საკმაოდ მძიმე ვითარებისა, რაც ჩვენს გვაქვს. ეხა უკვე ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთება ამ თემით. მან ცოტა მეტი მოიძია აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით და აგერ დილა ადრიან ჩვენთან ერთად არის, მე მას მივესალმები და ბედნიერ დღეს უსურვებ. დილა მშვიდობისა გიორგი, მოგესალმები შენს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც მივესალმები. საქართველოს აუდიტის სამსახურის ეფექტიანობის ანგარიშის მიხედვით 2011 წლიდან 16 წლამდე ქვეყანაში ავტომობილების რაოდენობა 33%-ით გაიზარდა. შესაბამისად ავარიების რიცხვმა პროპორციულად 35%-ით მოიმატა. ავტოსატრანსპორტო შემთხვევების ყველაზე დიდი რაოდენობა თბილისში დაფიქსირდა და 47%-ს მიაღწია. ამის მიხედვით დედაქალაქში ყველაზე მაღალია დაშავებულების და გარდაცვლილების რიცხვიც. ამ მონაცემების მიუხედავად აუდიტის სამსახურის დოკუმენტში ნათქვამია, რომ ფატალური შედეგების რიცხვი ყველაზე მაღალი მაინც რეგიონებში ფიქსირდება. აუდიტის ანგარიში ანუკა ასევე კითხულობთ, რომ ავტოსატრანსპორტო შემთხვევები როგორც ადამიანურ, ისევე ეკონომიკურ დანაკარგებს იძლევა. აი ზუსტად ჩვენ ჩართვამდე მაღაზიებს საუბრობთ. ამ კუთხით უფრო მეტად რო გითხრა, რაზე გაამახვილა ყურადღება აუდიტის სამსახურმა. გიორგი, საგზაო შემთხვევები დაზარალებულებისთვის შრომის უნარიანობის დაკარგვას, მძიმე ტრავმას და მაღალ სამედიცინო ხარჯებს უკავშირდება, რასაც შესაბამისად უარყოფითი გავლენა აქვს ეკონომიკაზე. მსოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევებით გამოწეულმა ხარჯებმა 2015 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის 5% 738 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. აუდიტის სამსახური აცხადებს, რომ საგზაო შემთხვევების რიცხვის შემცირებით შესაძლებელია გარკვეული რესურსების გამოთავისუფლება, რათა ეკონომიკური კურად ნაკლები ზარალი ნახოს ქვეყანამ. იცი რა მითხარი, შენ მანამდე აღნიშნე და მე უბრალოდ დაუბრუნდი სხვა თემას, რომელზეც პროლოგში მქონდა საუბარი, რომ საგზაო შემთხვევები ყველაზე ხშირად დედაქალაქში ფიქსირდება. ცოტა უფრო ჩავშალოთ, ყველაზე პრობლემური უბნები დედაქალაქში რომელია აი ამ კუთხით? 2015-16 წლების ანალიზის მიხედვით გამოვლინდა, რომ თბილისის მასშტაბით ყველაზე მეტი შემთხვევა კახეთის გზატკეცილზე, მტკვრის სანაპიროსა და წერეთლის გამზირზე დაფიქსირდა. ხოლო რაც შეეხება რეგიონებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, თბილისის ენაკი ლესელიძის მაგისტრალზე 2 წელსა და 9 თვეში 21 ავტოსატრანსპორტო შემთხვევა მოხდა. აუდიტის სამსახურმა ასევე დადებითად შეაფასა ქულათა სისტემისა და უკონტაქტო პატრულირების პრაქტიკა, თუმცა ამის მიუხედავად მაინც დაღუპულთა რაოდენობა მკვეთრად აღემატა.
წარმატება საშუალო ევროპულ მაჩვენებელს. რაც შესაბამისად იმაზე მეტყველებს, რომ გატარებული ღონისძიებების ნაკლებობა მაინც არის ქვეყანაში.